ეს არის ორბელიანის მოედანი. დღეს 15 თებერვალია და სარესტორნო ბიზნესს მიეცა უფლება რომ განაახლოს საქმიანობა. ღია სივრცეებში, აი ამ უბანში ძალიან ბევრი რესტორანია და ღია სივრცეები ცულათვისებული იყო ხოლმე აქ, მაგრამ ამჯერად გახსნას ვერ ახერხებენ რესტორნები, იმიტომ რომ ეს პირობები ალბათ მათთვის მიუღებელია, თან გაკოტრების პირას არის ეს ბიზნესი ამ ხანგრძლივი შეზღუდვების შემდეგ. ნაი ასეთი ვითარება ორბელიანზე ახლა. აი ეს კაფე გახსნილია ნამდვილად, როგორც ჩანს, გარე სივრცეში. ეს ღვინის მაღაზია. იმ სიგრძეზე, როგორც ხედავთ, რესტორნები იყო და ღია არც ერთი არ არის. მხოლოდ ერთი კაფე ფუნქციონირებს.